დღე მშვიდობისა მეგობრებო, რა შვებით, როგორა ხართ? გათენდა 21 ივლისია, გამოვიძინე კარგად, დავისვენე კარგად. ვინც 20 ივლისის ვლოგებს უყურებთ ყველას, ჯერ კიდევ ყველა არ დამიდია. ორი დარჩა დასადენ, მაგრამ ამას რო უყურებთ, ის ნაყურები კი გექნებათ. ძალიან დაღლილი ვიყავი. ხო და ისა რა ქვია, გამივიძინე კარგად, ახალი გაღვიძებული ვარ. მეც და ბავშვებმაც ერთად გამოვიღვიძეთ. ეს ვენტილატორი დავასვინე. მთელი ღამე მიბერავდა და რა კაი სიგრილეში გვეძინა. მეც და საბას ზემოთ ეძინა მეგობრებო. საბას არ უბერავდა, მე ვიყავი კაი კომფორტში და დავასვენე, ცხელი იყო. ეხლა ჩართე ისევე, იმიტომ რომ გასიცხდა. აუ, როგორ მაგას გეუბნებოდით მეგობრებო, რომ გევიღვიძეთ ერთად თეკლა ლიკასთან არის. თეკლა ლიკასთან დარჩა წუხელი. ყველაფერი მტკივა, ანუ აქ მარჯვენა მხარეს. აი ესენი მტკივა ის საცელის გამო. და ნუ გუშინ თუ მთელი დღე გარეთ ვიყავი. დღეს მაღაზიაში ჩასვლას მეზარება, მაღაზიაში მინდა ჩავიდე, პური ვიყიდო. როგორც იცით, იმ იფლის პურებს აღარ ვყიდულობ, არც დაჭვრის და არც ქვის. იმიტომ რომ კი მოგიყევით და არ ვაპირებ სალიარკიანი პური ვჭამო. აი, ჩემი თვალი რა ლამაზად ჩანს აქ. ნახე. თაფლისფერი თვალები მაქვს, კი არა და ყავისფერი თვალები მაქვს მეგობრებო, მაგრამ არის მომენტები, რომ რაღაცნაირად ცოტათი მწვანდება არის რა. გააჩნია როგორ ტასასმელს შემიცნო და მაკიაჟი როგორი მეკეთება, ანუ ეს არ ვიცოდი მე, ეს ახალი შემჩნეული მაქვს. ჩემს თვალებზე დაპირებული ვარ და გიждებ ჩემ თვალებზე, როგორ ცვალებადი ხასიათის მაქვს, ეგეთი თვალები მაქვს. აი მოგვიდე. ვაიმე ვერ ვიტან მაკიაჟს რომ მოიშორებ, უკვე ეფში რო რჩება ეს შავი, აი მძა აქვს, ახლა ვიღაცა ეგონება პირი არ დაუბანიო. პირიდან ყველაფერი დაიბან წუხელი. მაგრამ ეს ასე რჩება. და მერე ყურის ჩხირით ვიწმინდებ, ხოლმე მეზარება. ხო და მაღაზიაში მინდა ჩავიდე პური ვიყიდო. აქ საცხობი მაქვს წინ, პურის საცხობი მაქვს. ებად ვიყიდი ტყუპ პურს. მად ვიყიდი ტყუპ პურს. და ასევე ის მინდა ვიყიდო მინის საწმენდი. გამომერია და სარკე რო გავწმინდო რა და უნიტაზის დომესტოსი გამომერია, კი გამომერია კიდე უნიტაზის. ხო და მაგი მინდა კიდე რო ვიყიდო და თურქულ მაღაზიაში შევალ და მანდ ვიყიდი უფრო იაფია ეგ დომესტოსები და რაღაცეები და ორ ცალს ვიყიდი და ერთი არ მეეყო რო ვიყიდე ერთი ცალი. მომეზარება გარეთ გასვლა, მაგრამ ლიკაიამ მითხრა რომ ის ბავში მომყავსო იუსტიციაში, საქმე აქვს რაღაცა იუსტიციაში, რავა შვილიანის ის უნდა გააკეთოს საბუთი. ხო და იუსტიციაში მომყავსო ბავშიო და ისა რა ქვია თეკლაო რა და ანანოს და ლიკას გავატანე წუხელი ჩემ მანქანის გასაღები, იმიტომ ვენტილატორი რო გავატანო, ჩემი ვენტილატორი ხომ მივეცი ლიკას. ხო და ეგ ვენტილატორი რო გავატანო, ეგ მანქანის გასაღებიც გავატანე, იმიტომ რომ სანამ ამ ვენტილატორს სახლში წაიღებდა, მანამდე საქმეზე იყო გასული აქით ფული მოხსნა ლიბერთიდან და მოკლედ საქმე ქონდა და ამ ვენტილატორს ხო არ ატარებდა. და ჩადევი მეთქი ეს ვენტილატორი იქა და მერე რო გამევრი გამოვიღე, წაიღე და წავიდგა და კაიო და მანქანის გასაღები აქვს მაგას. ჩემი. ხო და აქ უნდა მევიდეს ახლა ლიკა. გუშინ ცელის თავი რო ვიყიდეთ რაღაცა და ბრაკი აღმოჩნდა ის რაღაც ნაწილი აკლია. მე მაგას 16 ლარი მივეცი. ხო და ვუთხარი რომ მეთქი იმ ქალთანაც შეიარე თქო. იმ ქალთანაც შეიარე და იმას სქენი თქო რა ქვია ეს ამოცვალე თქო ეს ცელის იგი თავი თქო და თეკლა ამოდისო აგერ მომწერა ახლა თეკლა რატო ამოდის ნეტ ეზერით? ეს ცელის თავი შეცვალეო და კაი მეთქი. კაიო ასე მითხრა და ეგ უნდა მევიდეს ახლა მანქანასთან და. ფეხით სანამ გაჩერებამდე მივა მაგ, მეც გავყვები გაჩერებამდე უფრო არ დამეზარება. და მე წავალი მაშინ თოხიმში და ეგეც კი წავა თავის გზაზე და თეკლა ამოდისო ზეგ რატომ ამოდის არ ვიცი ახლა მომწერა რო ეს გამომიგზავნა ზემოთ და რა იყო ისე არ ვიცი. თეკლა! თეკლა! მანქანა ესე იგი რო ქონდეს, არა აქვს მართლაც მოწვევა და რო გავატანდი მანქანას, მე ხარ შემიძლია მანქანას ვერ გავжდები დღეს ძალიან ძვლები მტკივა. მე იცოდე ეგ ლიკა! დამელოდე, მეც ჩამოვალ. მაღაზიაში მივდივარ. ხო და ისა რა ქვია, ქველითა და თეკლა გამოუშვა ეს ყობა და შარვალი მინდა რა ჩემს მიფხვით რა. მეც გავაღო კარის შვილო. ანუ კედელში მინდა? მოდის? რა უნდა ვიტანოს? დასაღები. მანქანის. ესე მეც მოვდივარ და მე ცოტა აქვს. ესე შარვალი ჩემს. თეკლა, ტელევიზორი ყოჩაღ. მოდი გაკოცო პრინცესა. მე მენატრე. მეც მოვენატრე შეგო. მოვდივარ მეც მაღაზიაში მივდივარ იქ. კაი. მოიცე შეხედო ჩემ ჟუჟულას. შეხედე ხო. მოდი ჟუჟულა. ვინა? მე ზამ ჟუჟულას ვინას? აი მე ხო უნდა წავალ ყველაზე ზაზუნას. ზაზუნას შენ მერე გიყიდი დღეს არა. სადამ დაგვისურეს რო ჩავარდნილო. მიდი გამოიცვალე და წერე. ზაზუნას უცვლის ისეთ. ჟუჟუ, რა უნდა დამოგა შენ გალიაში? ანა ჟუჟუ და ხოლმე მე უცებ მოვალ თურქულში გავალ. აი. საბა. ეგენია? თურქულში გავალ და უცებ მოვალ იქ ჩემს რა მეგობრებო და წერეები. უფრო ჩავალ. გაგბილება ხო? მოვალ აბა შევს უნდა მოვალ. თეკლა. საფულე მანქანას მქონია. გამისხდა გული. მეთქი იგი ითქო. ნუ გაკეთე შენი. აი. მეთქი დავკარგე საფულე ჩემი და გადავრჩი. ახლა კიდე და პამიდორები ცოტა შეინახა და ღვინასთან დავდებ. წეიღებს ვინმე. გარბილდა და აღარ ისე ვიყიდი, არც მიტამია ეგ მინდა რატო ვყიდულობ. აუ რა სიცხეა გარეთ. მე იქ იცით ვაი დედიკო, დედა თუ არ გეზარებათ ახლა ვოვსებ. ისე ესე დღეს შერაკებს იკეთებს ლიკას ბავში. ხო, კაია მე. უი დედა რა სიცხეა ქალო, ყველაფერი მეზარება. ხო. მე იცადე ის საფულე გამევიღო, რამ დამერჩინა აქან გამისკდა გული წეხა. დიდუ პაშარ კამანდა, მანქანას ცოტა მივწევ წინ. დედა რა სიცხეა პროსტა. ცოტაზე მივწევ, ადგილი არის და. დედა რა აუ რა საცოდავი მანქანა რა. რანაირი სიცხეა იცი მანქანაში, ის საცოდავი მანქანა. მე ისა ეს სქემა მაინც მოვუკეთე. მაგა აბა მაგარი სიცხეა სიმონ. მეცადა ერთი წუთით სად აგო გოგო ვეღარ გევიგე. აგერ ვიყავი. ეგი რას უშველის? ეგი უშველის ამას. მე რა და რა ჩემი, მაგრამ მაინც. უი დედიკო რა სიცხეა. საფულე დამჩენია აქ გამოშტერებულს. ვეძებდი სახლში.. Всё. წავედით. ხო. ოკეი. გავგეგე. 2 ლარი. და ვეცდები ამოვიღო რაცხა. პირველი მე ვარ. მეორე მე. აუ, აქ არა იმ სიმძიმეები ამგეს რას? ცოტა ვჩატე. ამას ახლა კი შეეჭიდება, მაგრამ ვერ ამოწევს. ნახე. ნახე. აა და ვეც. აქედან შემოუვარ და მიარ. შენი შემოუვარ მოარტყე. აქეთ აღარ არის. მე მოარტყე. კიდე არის? ე? ახლა მიდი თეკლა შენ ხო გითხარი ოთხი შანსია. წავი. ე თუ არ ვიცი. გოგო მასე აქითკენ წამოდი, მაგეს ვერ წიკავს. ეს კაია კიდე. ე მაგ ჩააჭირე, მიდი. ა ვერ აწიკა. კაი აბა ნახე კიდე თუ გაქვს შანსი. ანუ სამი შანსია, კაი. რა გინდა მე ჩემია, დაახვიეთ აქედან. სალამ. აუ რა კაი, თეთრი რო არ იყოს. ამა მანქანაში დავდებ. სამი მოიღე, მოიგე ე რა ია? ზმეიკა ჩვენია. ზმეიკა საფული არა, ის გუნტყლია შე. არა, გახსოვ რა ის საფულია გვასე ასე პატარა. საფულია იგი? მართლა? მაგაში დათო შეეტევა იგი. გაჩანე? ბურდებ. გაგატანო? არა, მართლა ეს მართლა საფულია. აუ, ამან აინტერესებს მართლა საფულია თუ არა. წეიღებ თუ წევიღო მე? აიღე შენ. არა, მე თურქულში გავდივარ იქ. ე თუ არ მევიგეთ. შენ სად მიდიხარ? ასე, მომია ნანა ხელი დედა. წამოდით. ო ჰო აუ აქანა აუ პანდა არის აქ. აქანა პანდაა. აუ იმ პანდას თან, მაგრამ არ მივა იქამდე ეგ. ეგ შემოხაზული აქვს და მაგი. ეგ ნაგებები. კაები რაც არის ზევით უდვიან. მარკეტინგული ხრი. იქიდან შეგიძლია, ნახე ის ზევითები შეგიძლია, მართლა. ხო, მაგრამ მე არიანები. დამიკავე მე მეცა მაქვს, მე მგონი. არა, მეცა დამიკავე. მე იცი მაქვს, გოგო, არა, 50 თეთრიანი მაქვს, მე მგონი. აუ ეს მართლა მაგარი. სად შედიხარ? აქედან მაინც შედი. აუ, არა მაქვს ლარიანი 50 თეთრიანები მაქვს. აბა მიიღებს 50 თეთრი? არა, 50 50 ჰა, გემოვნება კი ქონია. ნახე. ლარი, ორი ლარი, ხუთი ლარი, ათი და დაჟე 20 ლარს აცხებულობს, რაში ღებულობ 20 ლარს? ამ ნაგავს ათამაშუებ? კაები, რაც არის ზევით. აუ მე ის 20 ლარი ამას შერჩა ვაგდო, მანამდე არ მეტკნევს არაფერი. ვერ იშოვა, მე მგონი მან ლარიანი. არ ქონდა? მიდი აბა ჯერ შენ ცადე. ე ის ჩამოაგდე, ნახე იქედან ზევით აბა. ე იქედან ჩამოაგდე. ცადე. ზევითიდან უნდა ჩამოიღო წეს. არა, ვერა. პანდა ლალა თან 20 ლარსაც რო ღებულობს? ვერ წიკავს, ა? დღეს რა დღე გამითენდა? ეს რა კაი, ცოტა აუ, ეგ აუ, რა სიმძიმეა შეხედე. კიდევ ერთი ცდა არის? მიდი ჩაგდო ერთი კიდე. თუ ახ კიდე თუ მივიღე გული წამივა. აუ მართლა. რომელს დავეტაკო? ვერ არ შევა მაქანა. ისე წინ აბა ის არა. წითელი პანდა. კაიები რა. წითელი და მე ისე ხორთუმ, მაგრამ იმ ხორთუმს ვერ აწევს. არა, მაგას თან აბა სხვა რა. აბა სხვა რა არის ახლა? აქან დრო რო გავა თავისი ჩამოვარდა. არა, არის იზა. აუ ახლა გამოიხე რომელიღაცა და აზრი ამას არა მეიღებს. არა. კაი, всё მე აღარ მინდა მე თქვენ ითამაშეთ თუ გინდათ. აუ ჩემი კაი. ჯი. დღეს ბედი გაქვს. ე ის იქნა ამოიღო ეგ თეთრი რო არის წითელი. ვერ ამეიღებ იმას. მე ამოვიღე. აგი უშ. ეგ უშლის ხელს ხა და ეგ უშლის ხელს, ეს დათვი უშლის. მაგით ხომ აგე რა თეთრი რო არის სინი? ის რომელი თეთრი რო არის? პატარა თავი რო უჩნს. აი ეგ ვერ მეჭიდება. წითელი იგი ისინი ადევს. აბა იგი მაინც ეგ ამ დიდის გვერდზე რო დევს ყავისფერ თუ რაღაცა თუ ე ლაბუბუს თავია. ვაიმე ცუდად ღმერთო ასე იბღვლიანი მამყოფე სულ. ლაბუბუს თვალებია. ლაბუბუა. ვერ თვალები კაი აღარ მინდა დამარილო თავი. ვერ მინდა. აუ ცუდა. ღმერთო სულ ასეთ იღბალს გისურვებთ ხალხო. ეს ლაბუბუ არ მინდა. პატარებთან მიდი თეგლა თორე დიდებთან ვერ იმასწრებ. პატარები რა? დიდებს ვერ იმასწრებ. აა აბა ახლა არ არის. დაკიდება ანანო. აა ის იღებს აგე. დამალებე თავი, აა რა მევიყო, ახლა არ ვარგე, სათამაშო იქით იყო, კაი. აი ეს ამოიღე ანა. აუ ეს თოი მიყვარს, ეგ როა ვარდისფერი. რატომ მიყვარს ახლა? აუ აუ ვერ ამეიღებს. ის იყო კაი ვარდისფერი, მე რომ მაქვს უნდა. კაი წავედით რა. თეგლა ამან შენ მოქცევ თუ გინდა? არ მინდა. მართლა გამოვარდი. არ მიყვარს და ჯერ მეტი. რატო არ გიყვარს, ლამაზია. ეს ჩემი იღბლიანი თოჯინაა. ეგი ჩემი იღბლიანი თოჯინა იყო. რა სიმძიმეა? სილაყრია შინ რა ყრი? რა ფეხზე გევიღვიძე კი მარა? არასდროს არ მომიღია ამდენი. დათოს დავსინდე მათ უნდა ამდენი თოჯინა თქო და მუღამს შევედი. ე? შემოვედი. აუ რა კაი სიგრილია. ამ თოჯინებს აქ ჩავდებ ახლა სანამ აქ უნდა შევიდე. მოვიარო მაღაზია. წავედით ჯერ რენტგენში. დომესტოსი და რაღაცები უნდა ევიღო. აუ რა სიცხეა გარეთ. მაგარი სიგრილია აქ. შენ რა არის ახლა სავარცხალი? სავარცხალი რა თქმა უნდა თავზე თმა არა მაქვს. აუ ესეც მინდა რომ ვიყიდო, ის ადრე მქონდა ეგი. უნიტაზში რო უნდა იმასქნა. ეგი რაში უნდა? ლუკას ეს ანუ თვითონ იმაში უნდა ჩააგდო, ხო? მთლიანად ღირს ხუთი? კაი ამას ხუთი წერია. გამიკვირდა ამდენი ხუთი. არა, ხუთიანი იქნება. კაი, აა ამ ეგი რო წავიღო თუ ეგი არა, ეს რვა ლარი. აა ანუ ხუთი ღირს. კაი, მადლობა. კაი, ეგი ის მინდა კიდე სითხე ევიღე იმ დღეს ისეთი კაი სუნი ქონდა, აქ ვიყიდე, რომელი ვიყიდე გოგო აღარ მახსოვს. თქვენ რო გითხარით, რო გირჩიეთ, კაია თქო. ეგი იყო? არა, იასამნისფერი იყო. იასამნისფერი იყო. ძალიან კაი სუნი ქონდა. მოიცადე. აქედან ეგი იყო მე მგონი. რამდენი არის ეგი? რისია ეს ნახე? მაგრამ ეს არ იყო. ეს იყო. მე მგონი ეს იყო. მაგრამ ეს რა ღირს არ ვიცი, არ მაინტერესებს, ეგ ძალიან კაი სუნი ქონდა, მას ესეც უნდა წევიღო. დომესტოსები სად არის? ვერ მიდის და რა უნდა უქნას ერთი მოიცადე, ერთი ეს მინდა. ეს კი იმედურება. ეგი. არ შველება ხო არ ეგი და კიდევ ხო ნაჭერია არც იშველება. ესენი. მინის საწმენდი, ამას წევიღებ. ასე. და დომესტოსი მინდა, ყველა იქ მივიდა? ის არის ისა ნახე, ამავე წესით უნდა ჩაწე სამფრთელება ამის ფუნქცია ისაა თუ რამე ეს გამწვენდია რა. იცით რა ხომ გაიგეთ რა ვთქვი ისა სველი სალფეტი. წესით უნდა გაწვას. დომესტოსი. აი ავიღოთ მაშინ. იმედია სწორად ვიღებ, არა ხატი. ეს კარგია ვთქვით, ეს კარგია. ვსიო. ეს მინდოდა თურქულში. გავდივარ. მე რაფერ დამძიმდა ეს. ოპა. ტილოს ავიღებ კიდე. ტილო, ტილო. ერთი კაი ტილო სარგე რო გავწმენდო. ხარისხიანი. მოიცადე. ეგი არ გაწმინდავს, სრიალობს. ეგენი ბამბის არის. ესეთი არის, კაი, მაგრამ ეს ძალიან სქელი. აიმე, ამას უყურე. იას 60 ფერი რა ღირს ეგ ფეხებზე მკიდია ამას ვიღებ, მაგრამ ეს არ გაწმინდავს, ბუტყლები ექნება. გაჭედვა მაქვს იას 60 ფერზე, მკიდია ეს მე მაქვს. კაი და ნაგვის პარკი მინდა კიდე. ნაგვის პარკი მეგობრებო. ცოტა ბევრი რო იყოს შიგნით ესენი. უი ეს რამდენია მასში? რამდენი არის გოგო? არ აწერია. მე მგონი აწერია და მე ვერ ვკითხულობ. ამასე ვიღებ. რამდენია მე? რატომ არა? 60 ცალია მეყოფა. всё გავედი. მივდივარ სახლში. всё ვიყიდე მეგობრებო. გამოვედი 31 ლარი და 50 იყო. ისა რა ქვია ეს წასულა ლიკა იქანა გაჩერდა გაჩერებას წასულან და ეხა წავედი პუშს ვიკიდე საცხობში იქანა და მერე მაგნიტი და всё სახლი. საკმარისია. ხო და აქვე მეგობრებო ცელი, ჩემი ცელი უნდა გავაქირაო. ეს რა კაი ვიზი იყიდეთ ცელი ზაფხულზე. გააქირავეთ მეგობრებო, მთავარი არ გაფუშთოს. ცელს ვაქირავებთ მეგობრებო, მომწერა ერთმა. მომწერა კი არა, კაცო, მეგობარია ჩემი. ხო და წევიღებო და შაბათ-კვირას უნდა ვათხოვო. რაც ხარ 300 თუ 400 ლარს მაძლევენო და 100 ლარსო შენ მოგცემო. მეთქი, ოკეი. მაგრამ 100 ლარი არ მინდა მეთქი, 50 ლარი მომეცი თქვა და ერთ პაჩკას სიგარეტი მიყიდე თქვა. ხო და კაი, ეს ახლა პირველ ჯერზე ესე ისა ვარ, დამდობი ვარ და ნელ-ნელა მოვამატებ სტავკას. ჯერ 50 მერე 100. ასე და 50 ლარს გავაქირავ. ვიცი ხო ცოტა 50 ლარი 100 მithres, მაგრამ არ მინდა მეთქი. მეგობარია ხარ ჩემი ამას, მას ხო ვერ დავხარჯავ, ანუ. მე ვედი საცხობთან პურს ვიყიდ და всё. და ვეღარ ვიღებ. ეს ისე დამძიმდა, ვეღარ ვიღებ. ლარი და 30 ღირდა. ძლივს ამოვშიშქნა ხუთი. ადგილი კიდე გათავისუფლებულა. ხო და კიდე მივწევ ახლა მანქანას. აქან გასატეხი მე მგონი არაფერი არა მაქვს. გაჩერდი ასე? უიმე. ეცადე. ჩავდებ ამ გეს აქ მაინც მაგნიტში უნდა შევიდე ახლა თა? ხო და ვიდრო ესე იგი აქანე. დედა ეს რაღა ჯანდაბა არის მანქანას აქვს დედა მოხნული. წინ უნდა მივწიო ცოტა ეს ჩამოვარდნილი. ეგ. უნდა მივწიო იცი? ამას ჩამოვხსნი და ეს გადმომივარდი. всё. ეგა. აუ ეგენი ვარდება ხა, ახლა დავაფუთხო. ეს всё, წავედით მაღაზიაში ახლა. და მერე გამევიტან აქ დომესტოსს და რაღაც შეხედე დავკეტე და ეს მიტრაკებს. всё. პიტკზე. სალამ. მაგას ვერ წიკა. ლუკა დავხვდა კარები, ვერც მაგას ვერ წიკავ. ჰა ესე იყო. ვერ წიკავ, ვერა დედიკო. ეს გავმართვი. საბა! საბა! მოდი დამეხმარე. ლუკა იყო გარეთ. აგერ. მელოდებოდა პადიაში. ე მაგი შენ და იგი მე. ვეღარ გადავიღე მეგობრებო, ისეთი მძიმე იყო ყველაფერი. ოი დედა. მე ვეედი ბოჩეებო. გიჩუნოს დედამ. უი დედა. მეცადე. რა. გეწი დედიკო? მაგნიტში ენერგეტიკული ვიყიდე წეხან და ამას აქ შევდებ. რომ გაცივდეს კარგად. სანამ ჩვენ ვილაპარაკებთ. უნდა გაღადაო. უნდა გაცინო. მაგრამ ერთი წუთით შემევიტრიალებ ბოდიშის მოხდით. ან და იყოს მასე, აქაც მომხვდება ამის. იყავ, ნუ დაჯექ, კი არ მიშლი ხელს. შენ ტელევიზორი ჩართე? აბა. გაჭირვება ნახე, გაქცევას განახებო, საბას დამჯდარი აქვს ტელეფონი მთლიანად. დაძინებია, წუხელი ვერ შეუერთებია და დღეს რო გეიღვიზა რა ვქნაო და რო წავსულ ვარ ტელევიზორი ჩავერთია აქ. პულტი არ მუშაობს ხოლმე და გაგეტენა? რამდენზეა? არა, თუ არ გეზარება, იჯექი, არ გვაინტერესებს. აუ რა კარგად უბედავს, ეგ ვაფშე შორეს ეს, მეთქი გავგნინე ცოტა და გაგაცინებთ რაღაცას მოგიყვებთ. ხო, კაი. წევედით. ნახოთ რა ვიყიდე და გაგაცინებთ კიდე. მაგნიტში რა დამემართა. მაგრამ მეგობრებო, სანამ მაგნიტამდე მივალთ და სიცილს ვიწყებთ, რასასაცილესაა, ვიღაცა ბავშვს გოვხეთქე გული. და გასპოილერებთ ბავშვს, ახალგაზრდა ბავშვს, 10 წლამდე ბავშვს, 11-12 მაქსიმუმ არც იქნებოდა მართლა გოუხეთქე გული. როგორ გოუხეთქე და რა გავაკეთე? ახლა მე კაის რას გავაკეთებდი? მოგიყვებით მაგას ახლა. ოღონდ ჯერ თანმიმდევრობით მივყვეთ. აუ დილას შევგდები აქანა წყლები. ხო და კი გაციებულა ერთ წყალი მინდა ცივი. მე მგონი გუშინ გავცივდი, ყელი მტკივა. აუ რა კაია. წყლის ძალა მოგცეთ მეგობრებო ღმერთმა. მამაჩემი და დედაჩემი წყალს რომ თხოვდნენ მომიტანეო. რომ მიუტანდი. უფრო დედაჩემი მეუნებოდა ხოლმე, იმიტომ მამაჩემი მალე მომიკვდა და დედაჩემი მეუნებოდა ხოლმე, მამაჩემიც მეუნებოდა, წყალს ხომ მიუტანდი, ხო წყუროდა და წყალი მომიტანეო რომ მეტყოდნენ, ხომ მიუტანდი ჭიქით დაცვლიდნენ ბოლომდე, ასე მტერი დაგიცალოსო მეტყოდნენ და წყლის ძალა მოგცეს ღმერთმაო. და ესე ვლოცავ მეც ჩემ შვილებს მეგობრებო. ხო, მოდი ეხა დავიწყოთ იმიდან, რა ქვია, ეს გუშინდელი ფუთქი. დრუჟბაზე. თუ რა ქვია იმას. ამიდან დავიწყოთ თურქულიდან. რა ვიყიდე თურქულში? ეს ყველა ოჯახში უნდა იყოს, მეგობრებო. დავიწყოთ აქედან, რომ ეს ორი სათამაშო ამოვიღე. ლუკა და საბა, მოდით! თუ მეწონებათ? ეს ერთი და ეს მეორე მეგობრებო. სპილი. ვაიმე ეს იმნაირი სპილია, პანდას სახელზე რო ვიყიდე, ოღონდ ის რო სულ მტკავს. ახლა დავწვი, ახლა მივიღე. ორი სათამაშო მოვიგე. არ გინდათ? რა. ნახე ერთი სპილოა, მეორე ეს არ ვიცი რაღაცა მურცმულს ხეგვირი. არ გინდა ლუკა რომელიმე? თეთრი მეეწონა. ეს კიდე თუ არ გეზარება, ჩემი პანდას ნაყიდის სპილო გამომიტანე რო სუნთქავს. პანდას სახელზე რო სპილო ვიყიდე, იმას გავს ზუსტად, მეგო ცხვირით ვიცანი ახლა არ დავკვირვები ვარ გზაში. ოღონ ის რა თქმა უნდა ახლა დიდია და ეს სუნთქავს. მაიტა? აუ დევიწვი ჩემი კაი. ეგ მეგობრებო. ეს ჩემი პანდასია. ეს მისი შვილია. პანდა თუ უყურებ? შვილი ვუპოვე. ჩვენ სპილოს. ჩვენ სპილოს ვუპოვე პანდა შვილიკო. ნახე პატარა სპლიყვი. აუ არა, ხო, ესენი ორივე ჩემი არის. წაიღე ახლა იქ ეხლა დივანზე დამიგებ, ხელი არ მიკრეთ არც ერთს. ეხლა დავიწყოთ. ესე მევიგეთ. რამდენ ლარში მევიგე? 2 ლარი, ორ ლარად ამევიღე ის თეთრი, ანუ სამი ცდა მქონდა და მეორე ცდაზე ამევიღე მე მგონი. და ეს მეორე რაღაცა, რაც ერთ ლარში მოვიგე ის მეორე რაღაცა ერთ ამოგებაში. და კიდე ის ამევიღე, რა ქვია იმას, ლაბუბუ. ეგ ანანოს მეცი. მოკლედ დავიწყოთ. ესე იგი, სუფთა სახლში კი არა და თურქულ მაღაზიაში მეგობრებო ვიყიდე ეს გამოსულა. რამ გამოგიყვანა? რა კიდე კაი არ დაცხება, ოდნავაა გამოსული. მიდეთ, აუ რა კაი სუნი აქვს. ეს ხო გახსოვთ ერთი თვის უკან სადღაც რო ვიყიდე თურქულ მაღაზიაში და რო გითხრათ ძალიან კაი სუნი აქვს თქო. ეს ის არის მეგობრებო. აი სასწაულის სუნი აქვს რა. ამ სარეცხის სითხითი ნახავ რო ვრეცხავ ტასას სუნი ვაფშე არა აქვს. ე იმ სარეცხის სითხითს ამას. ამას აი გეფიცები ვაფშე სუნი არა აქვს. რეცხვით რეცხავს. მაგრამ სუნი არა აქვს და აგი, აი ამას აქვს რაღაცა სასწაულის სუნი მეგობრებო. ესა დავრწმუნდე რომ ის არის რაც ვიყიდე იმ დღეს, იმიტომ რომ მე აღარ მახსოვს. ერთ მახსოვს და იასამნისფერი რო იყო და მაგრამ საბოლოოდ ეს არის. კი კაცო ეს არის. აუ რა სუნი აქვს ხალხო? ასე იცის ლუკამ საჭმელი რომ მეწოდება, ხო ლუკა? გემრიელი რო არა, მუა და ვერ ასე შობა. მთენი ასე? და რაღაცას რო იძახი, კიდე. ხო, მოკლედ, ეგ მეგობრებო სარეცხი სიფხე. ასევე ეს თქვენს გარეშე ვიყიდე, ეს თურქულში სალაროსთან რო დავდექი გამახსენდა და ბუზების საკლაბი მეტი არ ქონდათ, მეორე წითელი ქონდა და ის წითელი არ მომეწონა რო ვიყიდე და იქნება ამან მაინც მოკლას. ერთი მქონდა პატარა იყო იქ, ის გამომელია, ის ძალიან კაი იყო, მაგრამ აი აღარ გვაქვს თურქულში აღარ იყო დარჩენილი და წამოვიღე ეს ბუზების წამალია. ასევე, ვაიმე, ასევე მეგობრებო ნაგვის პარკი, რომელიც გაძვრა ეგი. ნაგვის პარკი. ასევე მეგობრებო სარკისთვის, სარკის საწმენდად წამოვიღე ეგი. ოპა. სარკის საწმენდად წამოვიღე ეს მეგობრებო და ფანჯრების საწმენდიც არის, ვიცი. ასევე მეგობრებო ეს წამოვიღე 5 ლარი ღირდა მთლიანად. ტუალეტში რო ჩავაგდო იასამნისფერი და ლურჯი და იასამნისფერს დავტესტავ. და ლუკა ამას ხელი არ მოკიდო. გესმის? ეს საშენო არ არის. ამას აქ შევდებ. მე ისეთი გავხსნა, ეს უნდა გავხსნა თუ პირდაპირ ასე ეს უნდა გავხსნა კაცო რა ის პირდაპირ. ხო უნდა გავხსნა მეგობრებო. აბა პირდაპირ იმითი ხო არ უნდა იმავსხნა. ვინც არ ცოდნაზე დამცინი ხართ, თქვენ მკვდრებს და ცოცხლებს მე. პირადად ქეთინო ქველაძე. ვინც ადამიანებს არ ცოდნის გამო დასცინი ხართ. არ ვიცი. ქაღალდშია, მაგრამ ლოგიკურია რომ ეს უნდა მოხსნა ხო, აბა ისე როგორ გამოვა აქედან სუნი ან რამე. ამიტომ გავხსნათ და ჩავაგდებ ამას იმაში ახლა მეგობრებო. აუ რაღაცნაირი სუნი ახლა. რაღაცა საფნის სუნი აქვს, დიდი გავგიჟდის სუნი არა აქვს. მეც ჩამოვირჩა ფხესობა რა. ე არა მეიღო, ხარი ჩემზაო, მე კი არ უნდა მეიღო, ეგ აქ იყო. ახლა ჩავაგდე ის ჯერ ფერს არ გვეუშობს და გეტყვით სადაზე კაი თუა 5 ლარი მივეცი 6 ცალია შიგნით. თუ 8 ცალია ხო? არა 6 ცალია. ასევე მეგობრებო, ეს ჩემი საფული რა შევიდეთ. ასევე მეგობრებო, წამოვიღე დომესტოსი მინდოდა და დომესტოს გავს და არც ტუალეტი ახატია და არაფერი არ ახატია და უნიტაზისთვის ვიყიდე, ეგ ორი ყიდვა მინდოდა, მაგრამ ერთ წამოვიღე, იმიტომ რომ ვერ გევიგე რა არის. დომესტოსი მინდოდა. კი, იმის სუნი აქვს, ქლორია რაც ხარ, რატო ემავს უნიტაზში ვიხმარ? ეგენი დასალევი არ არის ხო ვიცი? იცი დამგენია. მაგრამ ვაფრთხილებ მაინც. და ასევე მეგობრებო, წამოვიღე ქლორი, ამითი ნიატაგს ვწმინდავ ხოლმე. სადეზინფექციო მათეთრებელი საშუალებაო თოლია. სადეზინფექციო მათეთრებელი საშუალება ყოფილა, რომლითაც ვწმინდავ კოლხა. ახლა ეს ნაგვის პარკი გავშალოთ, აბა. აუ ეს რა გლახაა, რომ ზოგი ნაგვის პარკი იყიდება, რომ ასე ის არ უნდა. პირდაპირ არის დაჭრილი. ოხ, თქვენი დედა. ასე. ჩავყარო ამაში. მაგრამ კაი სქელი პარკი კი არის, ვაზილად არ გეიხევა. ეს რა არის, გო? აა, კიდე კაი იხსნება. ეს რა არის? ანუ, კაია, მაგრამ რეზინა არ უნდა ქონდეს ასე. მაგე არა აქვს. ხო და აგერ ახლა ნაგვებს ჩავყრი შიგნით. მოგდეიწყო ნაგვები, ხო გადავყარეთ ეხლა ნაგვები, ლევიდნენ ისევ. ასე, ასე მაგარია. ასე. ეგ იყო სულ მეგობრებო თურქული მაღაზია და და ეგი ხო, ეგი. ეგი მეგობრებო, იასამის ფერტილო, ეს იდეაში ვიყრე სარკის იმის გასაწვდად, მაგრამ ბუნტყლები იქნება მას, ისეთი ნაჭერი არის. მაგრამ აი ფერის გამო წამოვიღე. სამ ნახევარზე მგონი. სულ ეგ იყო თურქული მაღაზია. ამ ყოველივეში 31 ლარი და 40 თეთრი გადავიხადე ლიბერთიდან. მერე ორი ცალი წუქი ყური ვიყიდე. და. და მერე შევედი მაგნიტში და მაგნიტში რა ვიყიდე განახებთ და მოგიყვებით თან რაღაცას. ესე იგი მაგნიტში XL ვიყიდე და შევდები მაცივარში სანამ ვლაპარაკობ გაცივდება თან უფრო კარგად. კრუასანი ვიყიდე, აქციაში იყო. გეიწევთ ლუკა რო წამოწევთ აქამდე. კრუასანი. ასევე გოგრის გული მინდოდა, მეყიდა. და ის მოსახალი რო ვყიდულობდა, რო ვხალავდი, მაგრამ იქ გოგრის გული არ იყო. და იქ მითხრა იმ გოგომ, რომ ეს მოხალული გოგრის გული არის ვაგერო სამ ნახევარი და მოხალული გოგრა არის შიგნით. ხო და მეთქი თლაკაი აღარ მოვხალავ სახლში ხო? აუ, ეგი გარჩეული არა არის. გარჩეული გოგრის გული მეგონა, მთლიანი გოგრა არის, ანუ კვახი ჩემ ენაზე. მე მეგონა გარჩეული იყო. კაია? გასინჯე, კაი, მე მე გარჩე, შესაძლოა საჭამო. მე დაგეკვეხება ტრაქში. ხო კაია? არა, ესე კაია. ბავშვობის გემო აქვს, მამაჩემი რო წვავდა, მამაჩემი წვავდა ასე პირდაპირ. რო გაახმოვდა მზეზე. გავარჩიო და მე მაგი ვიყიდე, არა, გრახ არა არის, მაგრამ აი გარჩეული მინდოდა რა. ასევე ლუკას წამოუღეს პაკეტი. შენ წამოიგე, ყველასი არის. უბრალოდ ლუკა იმიტომ ვთქვი, რომ ასევე მეგობრებო, დოშირაკები წამოვიღე. დღეს მინდოდა რომ სუფს მეთქი რაცხას გავაკეთებ თქო რა, მაგრამ არ შემილია, თავი არა მაქვს, ამიტომ სუფი აგებ. ეს ერთი მწვანე თეკლას ვუყიდე, იმიტომ რომ თეკლა წიწაკიანს არ ჭამს. ეს ორი საბასი და ლუკას ეგეც წიწაკიანი უყვარს და ესეც ჩემია მესამე. დოშირაკი, ასევე კოკა-კოლა წამოუღე ამგენს. ნაყინები წამოვიღე, სამი ცალი და ერთი ცალს თუ შემინახავს, კაი არის. იმიტომ რომ მერე შეიძლება ცივი ყავა გავაკეთო. ლუკა ნაყინია და მაცივარში შევდე. ასევე ბანანი მეგობრებო 3 და 4 რამდენია? 7 ცალი ბანანი იყო 4 და 79 თეთრის ბანანი წამოვიღე. ასევე მეგობრებო, ჩემი ლეგენდარული ბიგი ვიყიდე. ის კიდე მუშაობს, წინაზე რო ვიყიდე სადღაც ერთი თვის უკან. ის ბიგი კიდე მუშაობს. კაი, გავაქცე არ? ხო და ვაჭამე ახლა. აი, არ მინდა ხო. აა, გაფრინდა, მტრედი დაждდა და ჩემი ლეგენდარული ბიგი. ასევე კიდე ჩასვლა ქვებით რო არ მომიწიოს დღეს სიგარეტი. და ორი ცალი ორეო ვიყიდე და თეკლას შეუნახეთ ცოტა აქციაში იყო ორი ლარი ღირდა ერთი ცალი. ეხლა მაღაზიაში დამემართა. მოგიყვები. შევაშინე ბოვში, სერიოზულად. ბიჭი შევაშინე, პატარა ბიჭი, საბაზე უფროსი იყო. მაპატიე შვილო. კაროჩე, შევედი მაგნიტში მეგობრებო და რა მიკავია ხელში? არ ვიცი, რაღაცა მიკავია რა ხელში უკვე, აქ მიკავია ხელში რაღაცა და წევედი ამ ბიგის საყიდლად. გევედი გვერდზე და ეს ბიგიც დავამატი ამას. ევიღე მერე ეს კრუასანიც ევიღე, ის 7 Days-ი და ორეოსთან ვდგავარ, ეს ორეო რო ამეღო. ხელში მიკავია რაღაცები და ვდგავარ ორეოსთან, რომ უნდა ევიღო ორეო. და მომენტალურად ასე გევიხედე. და ვხედავ ნაყინების მაცივართან დგას ბოვში ბიჭი. პატარა. ამხელა, ამხელა. პირდაპირ ნაყინებთან დგას. და ასე რო გევიხედე, მივხვდი რომ მე მიყურებს. მიცდო. ხო და გავხედე, მივხვდი მიყურებს, გამევიხედე, ევიღე ორეო და გავხედე კიდე მიყურებს. მერე აღარ გამოვხედე. რადგან ეს მე ამდენი ხანი მიყურებდა, მოდი ახლა მეც დამაინტერესა რა, გევიფიქრე წინში, მეთქი რას იზამს, მე ესე მივაშტერდებით ხო რა? მაინტერესებს რას იგრძნობს ხო? ანუ ხო და მიკავია და ხო გავხედე, ხო მიყურებს და ვუყურებ ასე. აი თუ ღადაობ და ჯერ ასე ვდგავარ რა, ასე ვდგავარ და აი შენ აი წამი ასე და ხო გამევიხედე. ვუყურებ. ხო ვუყურებ, არ მაშორებს თვალს, იმენა მიყურებს, ხო ვუყურებ. რო აღარ მომაშორა თვალი, მე დავიღალე და მომეშანერობი და ჩემი კაცი ასე და ასე ვუყურებ. და ასე ვქენი. ასე ვუყურებ, ღმერთს მიცავარ. ჯერ ასე ვუყურებ. მერე რო არ დამანება თავი. და მერე ასე. მე კიდე არ დამანება, თან ოღონდ შეეშინდა, უკვე შეეშინდა რა, შეეშინდა. მაგრამ უტეხად თვალი არ მომაშორა და მერე ასე ვქენი უკვე. დამიჭერს ვიღაცა, ვერც გეფიცე მივიწყა დამიჭერ. კაი, გვარი მithქვი არაფერი შევაშლე, რა იყო, აბა რას მიყურებდა? არც ყველას ასე უზამ. გიჟი მეგონებოდი უნამოსავ. ასე ხო ვდგავარ, მერე ასე, მერე რო არაფერმა აღარ გაჭერ, მერე გავსწორდი და ასე ხო ვქენი, რო გავხედე, კიდე მიყურებს. და თან ნაყინი მინდოდა რო არ მეღო რა და ნაყინის მაცივართან დგას კაკრას და ასე ხო ვარ და წავედი ასე. ან იქ ხო დგას და ასე თვალები პირდაპირ ასე ამდენი რაღაც თვალები ვდგავ და მიმდივარ რა და ნაყინის მანქან იმასთან რომ მივედი მაცივართან ამ ბავშვმა დახარა უცებ ასე თავი და წევიდა. და მე ამევიღე ნაყინი მაცივრიდან. ალბათ იმას სიგუნა ნაყინს ავიღებ, ჩემთან მოდისო ეს გიჟი ავამწყობო და გეიქცა. ღმერთს გეფიცებ. კაი, არა არ მიქნია ცუდი არაფერი, გაგა. პროსტო აი აი ასე ჩაციკლული ვინც მიყურებთ დიდი ან პატარიანად, რასაც მაგრძნობინებთ, იმას გაგრძნობინებთ მეც, უხერხულობას. ხო ვიღაცა რო გიყურებთ, ხო გრძნობ თავს უხერხულად, აი ჩაციკლული რო გიყურებს ვიღაცა, უხერხულად ხო ხართ მეგობრებო. ხო და მეც უხერხულად ვარ ასე რომ მიყურებენ ხოლმე ხანდახან და აი ამას დაგმართებთ ყველას. თქვენ თუ არ გაძახებიოთ რო გამოხვალთ მაღაზიებიდან, ეს კეთი რო გიჟი ყოფილა ასე იყურებოდაო, თქვენ რა მიქენით მე იმ ბავში ახ სახლში რომ მივა, დარწმუნებული ვარ დედამისს ეტყვის ეგ ვნახეო მაღაზიაში ასე მიყურებდაო. კიდე კაი არ მიგინებდა არაფერი არ მithქვია რა ვავაგინებთ, კაცო ცუდი არაფერი არ მithქვია იმ ბავშვს. პირიქით კაი ბავში იყო. არა, გლახა ბავში არ იყო, კაი ბავში იყო, მაგარი გამძლე ბავში გამოდგა მეგობრებო. მალადე შვილო ვინც ხარ იყავი. მაგრამ იხალისე უნამსო. ახლა აქედან კიდევ შენ პროსტა იქ უნდა გენახე, მე უფრო რაფერი სახით ვუყურებდი, ანუ გაბრაზებულ სახით კი არა. ჩაციკლული, მერე ასე და მერე წევედი. არა და გიჟი არა ვარ. გიჟი არა ვარ. გიჟობა თუ გავაკეთე, არ გიგონოთ გიჟი ვარ. სულ მაგის თქმა მინდოდა. წავიდე ახლა დავიშლე ცოტა ხანი. ცოტა გიბრუნდებით მეგობრებო დღის განმავლობაში კიდე. კიდე კაი ახლა ლიკა მიდიოდა იუსტიციაში და მაგიტო შევედი მეც ქვემოთ არ დამეზარა, მაგიტო ჩასვლა თუ არა. მე კიდე არ ვიქნებოდი ახლა გარეთ გასული. ეგეც გაცივდა. დაავლევ ასე და აქედან სოველიანა რა მოხდა ნელა? სახლი თავზე მადევს. სარეცხეს მოვხტიკავ, ახლა გავრეცხავ იმ სარეცხისი დღეში. სასიამოვნო სუნს მოვუხდი ყველას. მოკლედ წავედი და გზადაგზა მოვალ. ლუკა ორეუა აგერ იგი არის ბანარი გიყიდე, მაგას გაგიკეთებ მერე. რავი ყველია მაცივარში ხაჭაპურიც არის აგერ. რავი კვერცხი, კეთილი გული, რა დამარებთ ამ იპოვე რამე საჭმელი. მეგობრებო, აუ ცოტა ჩაუწიე რა, დავიჩექი და ლიკას მესიჯი ვნახე. ლიკას მესიჯი ვნახე, მოდიან და ავტობუსში აი ფოტო გადაუღო. რა ფერი ყურება თეკლა? ვერ უწევ, ჩავყრუდი. ხო მაგის ხმა მინდოდა აი, მოდიან მოყავს. და ისევე თავისთან მიყავს. ა? ტუალეტს რა ჭირს? აუ ტუალეტზე გამახსენდა. ისა რა ქვია, ჩავრეცხე მეგობრებო და რა ლამაზი იასამნისფერი წყალი დარჩა ქვემოთ, იცი? უნიტაზში წყალი რო გროვდება, ქვემოთ იასამნისფერია მთლად და ლუკა მეკითხება რა ჭირს ტუალეტი, რა ჭირს და მასე უნდა იყოს, ხო ლამაზია? ხო ლამაზია? მერე მოხსი. მეცა ფერად წყალი რო არ კაია, მომეწონა. და იმას აწის სულ ვიყიდ. კაი ლამაზ ფერი დააყენა შინ და ხა უნიტაზი რო არ იყოს განახევით მეგობრებო, უნიტაზი ეხლა რა პონტია, იასამნისფერი არის. მთლიანად წყალს რო იტოვებს ქვემოთ. მაგი და ის გაიასამნისფრდა ის ბარდაჩოკის იგ ცოტას. მაგრამ ეს ახლა რო ჩავცალე, რო ეივსება, მერე იმასაც გავხავ, ამ მომწონს, მომეწონა. კაია მოკლედ, მიხარია, ესეთ რაღაცები მიხარია. ტელეფონი მირეკავს. კაი არ დავიზვით, მეცი. ალო. დიახ, კაი, ჩამოვალ ეხლავე, ერთი წუთი არ მინდა. კაი. ხო, მერე შენ რა გიხარია? აჰა, თემუ ჩამოგვივიდა. ვაიმე შორტიკი სად არის ღმერთ? მე რო ჩამევიდა იქანა თქვენ კი არა რამე. თქვენი კი არა რამე. თქვენ რამე გაკლია? შენ ვერ დახლებო, მაცაეთ ერთ პირს შორტიკი ვერ მიპოვე. აუ კოდი ხო არ დაჭირდება რამე წემიღებ მაინც მეორე ტელეფონს. აი ნიკეს, ნიკას გავახარებ ახლა. ნიკას პასუხობ მაგას. მოხედავ რა კეთილი ვარ, სხვებს ვყიდულობ. ეხა ოი რა გამიხარდა. დეიცა მოვალ გაკეთეთ ერთი წუთი, კარი. აუ მეორე ტელეფონი დროზე მომესცი, დროზე შეიძლება რაღაცა კოდი მომთხოვონ, მაგრამ რა კოდი არ მომსვლია. ნომერზე კოდი. სად წევიღი ახლა ეს ტელეფონი? ხო ვლაპარაკობდი? არ ვიცი, ახლა ვერ მივაგენ. წევედი, ჩამომივიდა. ამოვიტანეთ მეგობრებო, იქ ძირითადად ნიკას ყველაფერი. ნიკას გამოვუწერი გოგო რაღაც. აა ჩამიდვია, როდის მოვასწარე? ტელეფონის უკან ჩადება, როდის მოვასწარე პროსტო. აი მე ლონდრე ვარ. სად არიან ახლა? ვიცი სად არიან მეგობრებო? გამარჯობათ. გამარჯობა. ერთი გველადი. ხო. მადლობა. ვიღე. აი როგორი ხარია. რა გიხარია ქეთილო ლიკაიასია ყველა. არა, ჩემთვისაც არის რამოდენიმე ტოპი. წევიდეთ ახლა გავბრძოლეთ და ლიკას გავახარებ. ლიკას გავახარებ. რამდენ ხანი ელოდება ის ისე გოუხარდა რომ უთხარ გამოგიწევთ რაღაც შარვალი მოეწონა და ემას შარვალი უნდა იმას მივცე. ოპა! მოვედი მეგობრებო, გავახარებ ახლა ლიკას მივწევ და ვნახოთ თემუს ამანათი. ორ წუთით დამცხა.